დღევანდელიდან მოყოლებული შემდეგი რამდენიმე ეთერი Forbes კვირაში მანა მანჯგალაძის საქმიანებიდან ექიმებს ვარჩევთ. ჩემი გადაწყვეტილება, ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს და ეს მხოლოდ კორონა არ არის. მე მიმაჩნია, რომ ბოლო პერიოდში ამ პროფესიის ცალკეული წარმომადგენლები უსამართლოდ დაიჩაგნენ. გარდა ამისა, დიახ, მიმაჩნია, რომ ამ პროფესიაში ქართველებს ყავთ გამორჩეული პროფესიონალები, რომლებიც ისტორიას ქმნიდნენ და ქმნიან. მეტიც, ეს ისტორია უკვე თაობებზეც გადადის და მშობლების პროფესიულ მიღწევებს, მათ მიერ დამკვიდრებულ თუ შექმნილ ბრენდებს უკვე ოჯახის შედარებით უმცროსი თაობის წარმომადგენლები აგრძელებენ. დღევანდელი ისტორიაც არაჩვეულებრივია. ქართულია, საქმიანი, თბილი, ოჯახური და მგონი დინასტიურიც. ამიტომ მგონი გამოგვივა, რომ წარმატებულ ქართულ ოჯახზე მოგიყვეთ და ამ ისტორიის მთავარი გმირი მაინც აი ამ ოჯახის უფროსი გიორგი ქოჩიაშვილია. მამის დაწყებული და ამოქოქილი საქმე ამაყებათ ამავე ბიზნესში აქტიურად ჩართულ შვილებს. დღეს ქოჩიაშვილების საქმიან დინასტიაზე მოგიყვებით, რომლებიც წარმატებით ავითარებენ ქართულ ბრენდს, დენსი. ერთად გავიხაროთ ქართული ბიზნესის და ოჯახობის წარმატებას. დღის განრიგს იშვიათად არღვევს ვარჯიში, ველოსიპედით რუსთავისთვის საპატიო წრე, ეზო საუზმედრო თუ არიშვილიშვილები, პატარა ვენახი, იმერული ცოლიკაური, ბევრი გატაცება და მთავარი საქმე. მანამდე კი კიდევ ერთი რიტუალი, რომლის გარეშეც უკვე 15 წელია გიორგი ექიმს ვერსად ნახავთ. ერთი პიროვნება გავიცანი ისეთი, რომ დამახასიათებელი იყო ეს მისთვის, ჩემი კოლეგა და იმან მერე მაჩუკა ეს ბაბთა და იმის მერე დავიწყე და დავიწყე. რუსთავი თბილისი არ გაცვალა, დარჩა იმ სახლში, სადაც თავის დროზე რუსთავის დამაარსებლები და მეტალურგიული ხელმძღვანელები ცხოვრობდნენ. არც მაშინ წამოსულა თბილისში, როცა შვილები სწავლობდნენ, ფილიალებს ხსნიდა და საოპერაციო და ყოველდღე უწევს ჩამოსვლა. უყვარს ტრადიციები, როცა საქმე სახლს, ოჯახს, მეგობრებს ეხება და დოვაციები, როცა ჯერი სამსახურზე მიდგება. საკმარისია სამსახურში შევიქნა კომფორტის ზონა და სიახლისკენ არ რაღაც არ გავიჭირო და უშოთ არ გადავდგენები, ვიცი რომ ამით პროგრესს ჩამორჩები. ელემენტარულად ეს ვისწავლე ჩემ საკუთარ თავზეც არა, ნუ ბევრი იმიდან არ უნდა ერთი კითხვით მიხვდები, რომ არ შეიძლება აქ დარჩე კომფორტის ზონაში. მაგრამ როცა შენი პროფესია ძალიან გიყვარს, ეს უკვე დიდი კომფორტის ზონაა. დღეს ორი ოპერაცია აქვს, რამდენიმე კონსულტაცია. წესად აქვს, პაციენტებს უნდა აუხსნას და აჩვენოს, რა სჭირს და რა უნდა გაუკეთოს. დღეს აკეთებს იმას, რაც ყველაზე რთულად ითვლება სტომატოლოგიაში. ბედნიერი ადამიანი ვარ, რომ ამ პროფესიას დაუშვათ უძღვენი დაუთმე ცხოვრება, იმიტომ რომ ჩვენი ნახევარი არის პროფესია სამსახური. Ну მეორე ნახევარი არის კიდე ოჯახი, რა თქმა უნდა. Თუ ამ სამსახურიდან შენ ღებულობ მატერიალურ და მორალურ მაყოფილებას, ეს არის ბედნიერება. გზა სკოლიდან ექიმობამდე მარტომ გაიარა თავისით. ოჯახში ექიმი არავინ ყავდა, დედაც და მამაც სკოლის დირექტორები იყვნენ. თავისი პრინციპები ჰქონდა. არჩევანი საკუთარი პრინციპებით გააკეთა. მე არ მინდოდა ყოფილიყავი დამოკიდებული ვინმეზე, თორე მედიცინა მინდოდა. არაფრით არ მინდოდა და უშოთ ზოგადი ქირურგობა, იმიტომ რომ უნდა ყოფილიყავი საავადმყოფოს მიბმული სტომატოლოგია რა, ვიცოდი რომ შემეძლო მარტო კაბინეტის გახსნა და ვიქნებოდი ჩემი თავის პატრონი. ეს იყო მოტივაცია. იურისტობა ან ექიმობა, ასე ფიქრობდა მაშინ. მედიცინამ გადაძალა. სამხედრო ექიმობა უნდოდა. ლენინგრადის სამხედრო აკადემიაშიც მიიღეს საბუთები, მაგრამ ეძებეს და წუნი მაინც უპოვეს. მოვიდა შემდეგ პასუხი, ესე ვთქვათ, უარყოფითი იმაზე, რომ თურმე სახეზე მაქვს რაღაც ესეთი ცხვირი გაქვს გამრუდებული. წარმოგიდგენი, აი. დამიწუნე სამით, რომ ცხვირის დიდი არის გამრუდებული. სტომატოლოგია აირჩია, მის პრინციპებს პასუხობდა. კომუნისტების დროსაც შეეძლო თავისი კაბინეტი ჰქონოდა. სტუდენტობისა სახლში უკვე ჰქონდა ბორმანქანა. პარალელურად საღამოზე სწავლობდა უნივერსიტეტში ინგლისურს, რამაც საბჭოთა მოქალაქეს ევროპაში კარი შეღების საშუალება მისცა. კონფერენციაზე ჩამოსული შვედი ექიმის გიუნტერ ფელდმანისა და პროფესორ ნემსაძის თარჯიმანი გახდა. მერე კი წარმოუდგენელი რამ მოხდა. 99-ში შვედეთში აღმოჩნდა. გაოცებული უყურებდა იმ სამყაროს და იქაურებიც გაოცებულები უყურებდნენ საბჭოთა ადამიანს. ყველა გაკვირვებული გვიყურებდა, რომ ნუ თუ შეიძლებოდა ესეთი ჩვენი ქვეყნიდან ესეთი ადამიანი ყოფილიყო, წარმოდგენა გქონდა, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავით ბუშლატებით, ბოტებით. შვედეთი იყო სრულიად სხვა შესაძლებლობები, აწლეულობით წინმყოფი, დარგი და წარმოუდგენელი სიახლეები. ეს ურთიერთობა 20 წელიწადს გაგრძელდა. პირველად შვედციაში მახსოვს ეს ინტერნეტის ქსელი ვნახე, წარმოუდგენელი ამბავი. მოსკოვში დავდიოდით, რომ ბიბლიოთეკაში გვეძებნა რაღაც საკითხები და უნდებოდით ერთი საკითხის მოძებნას მთელი სამი თვე. სხვადასხვა წიგნებიდან და როგორც კი შვედციაში მოხვდი, დაახლოებით 2 საათში მე დავაკეთე მთელი წლის საქმე.
პირველი სამუშაო ადგილი რუსთავის სტომატოლოგიური პოლიკლინიკა იყო. მუშაობას მაშინ იწყებდა, როცა სტაჟიანი ექიმები ცვლას ამთავრებდნენ, 9 საათიდან ღამის 3 საათამდე. პერესტროიკამ კი კერძო მესაკუთრეს პირველი შტრიხები გააჩინა. პოლიკლინიკაში კაბინეტი გაარემონტა და წლობით ნაგროვები ტექნიკა დადგა. სულ ნულიდან დაიწყე გროვება და ძალიან ბევრი ძრავი, მიკროძრავი, მძიმეები, ესე ისუფუმაკ ნატარები ტრაპებზე, აეროპორტებში ტრაპში ატანაში, იმიტომ რომ საბარგულში ვერ ჩააბარებდი იმას. დამოუკიდებლობის დროს მოვიდა. უკან დასაბრუნებელი გზები მოიჭრა. გარისკა და 97-ში რუსთავში კოსტავას 11-ში 60-ხიან ბინაში პირველი დენსი გახსნა, რომელიც მერე 3 სართული გახდა. დღეს დენს 6 ფილიალი აქვს: 2 რუსთავში, გარდაბანი, 3 კი თბილისში. სიმესის აპარატურა, უახლესი ტექნოლოგიები და სიახლეების კვალდაკვალ, ასე გახდა დენსი ლიდერი. მის კარიერაში გარდამტეხი მაინც 90-იანების ამერიკა აღმოჩნდა. დაბრუნებულმა შეცვალა მეთოდი, ფორმა, სპეციფიკა, უსაფრთხოება, ჰიგიენა, უტილიზაცია. პრიორიტეტი გახდა პროფილაქტიკური მკურნალობა. ძველებს ახსოვთ, საბჭოთა პაციენტი იჯდა. ამერიკაში პირველად დახა ჰორიზონტალური სავარძლები. ამერიკიდან ჩამოსვლის შემდეგ ჩათვალეთ, რომ ერთ დღეში მოხდა რაღაც მეთოდების, მკურნალობის მეთოდების შეცვლა. ერთ-ერთი ნოვატორები ვიყავით, აი რაღაცებში, დათვის საშუალებებში, ხელთათმანებით მუშაობა, ფარებით მუშაობა, ჰორიზონტალურად მოთავსება პაციენტის უფრო კომფორტულად. 20 წელია იმპლანტაციაში მუშაობ. სტომატოლოგიაში ცალკე ისტორია აქვს საბჭოთა სტომატოლოგიას. იმპლანტაცია აიკრძალა და შარლატანობა დაერქვა, იმიზეზით, რომ პოლიტბიუროს ერთ-ერთ წევრს იმპლანტებმა უმტყუნა. ამაყობს, რომ იმპლანტაციის დანერგვა საქართველოში მის სახელს უკავშირდება. ესეც ამერიკიდან წამოიღო. 1999 წლიდან პირადად მე და ჩემმა ორმა კოლეგამ გავაკეთეთ პირველი იმპლანტები საქართველოში. ნელ-ნელა ისევ საოპერაციოში გადაინაცვლა. მენეჯმენტში შემხიდე გამოუჩნდა, დენში დინასტია გაჩნდა. თამამა დანდობს ყველაფერს ქალიშვილს, მალე უმცროსი შვილი წამოეწევათ. ლალოს კაბინეტში მთავარი ამბები წყდება. ახსენდება პროტესტი, მამის სამსახურში ადგილი გარანტირებული გაქვს. მაგრამ დასავლეთმა ეს მიდგომა დაამსხვრია, როცა საქმე საოჯახო ბიზნეს ეხება, ფუნდამენტი წინაპრებისაა და შეიძლება ახალი დააშენო. ძალიან ბევრ კომპანიაში წაგვიყვანეს ექსკურსიაზე, სადაც გვიხსნიდნენ, როგორ მოვიდა ეს კომპანია დღევანდელ დღემდე და ყველას დასაწყისი იყო ესეთი, რომ აი ბავუა მოიგო. ძალიან კარგი პროცესი. მე ჩემმა მამამ შექმნა საადვოკატო ბიურო და მე შულმა რაღაცა საერთაშორისო კომპანია და ბრენდი შექმნა. იქ მივხვდი, რომ თურმე მამის დაწყებული საქმე არის ძალიან კარგი ტრამპლინი შვილისთვის. ძალიან დიდი მხარდაჭერა, ძალიან დიდი ცოდნა და თუ ამას გამოიყენებ სწორად და შენ შრომასაც მიამატებ, ბევრად მეტის მიღწევა შეგიძლია, ვიდრე როცა ნულიდან იწყებ საქმე. ამჯერად უკვე ლალი ექიმის დამსახურება ის, რომ საქართველო ევროპის პარადონტოლოგიის წევრი გახდა. უნდა რომ ეს დამოუკიდებელი დარგი გახდეს სტომატოლოგიაში. პრაქტიკასთან ერთად საგანმანათლებლო კუთხითაც მუშაობს. ისიც სიახლეების მოყვარულია და მამისგან განსხვავებით, როცა გაფართოებაზე საუბრობს, დასავლეთში მარტო დასავლეთ საქართველოს არ გულისხმობს და კიდევ დენსი საერთაშორისო ბრენდი უნდა რომ გახდეს. ფიქრობ, რომ თუ იქნება შემდეგი იყოს საქართველოს გარეთ. საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ჩვენი მუშაობის სტილი აბსოლუტურად არის საერთაშორისო, იგივე მასალები, ბრენდები, ვისთან თანამშრომლობთ, ყველა არის ევროპული. შევძლებთ ქვეყნის გარეთაც ძალიან კონკურენტუნარიანი და კარგი კლინიკის ქონას. ოთხივე შულში ჩადო ინტერესი, საქმის სიყვარული და სიახლის მიმღებლობა. ყველგან იგრძნობა, მაგრამ არსად არ ჩანს მეუღლეც. ეს ფერონებას გაურბის. რამდენიმე მძიმე ოპერაციის შემდეგ შეიძლება ასე ჩანთა გადაკიდებული დაინახო. რთული დღის განტვირთვაა. სიტყვა ბიზნესმენს ვერ იღებს. მოსწონს გიორგი ექიმი და ის კატეგორია, ვინც ამბობს, რომ ჩემი პროფესია ჩემი ბედნიერებაო.